shall touch faith. Reach out and touch faith. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ტაბულას, ეს თეორემა, მე თამარ ჩერგოლეიშვილი ვარ. ჩემი დაკვირვებით ხელისუფლება სასოწარკვეთის იმ სტადიაშია, როდესაც ყველა ნაბიჯი, რასაც საკუთარი თავის გადასარჩენად დგამს, მის წინააღმდეგ მოქმედებს. გასული კვირა ამ შთაბეჭდილების ნათელი დასტურია. ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებული აქციით დამფრთხალებმა გენიალური კონტრზომა მოიფიქრეს. ხელისუფლების წარმომადგენლებმა სკოლის დირექტორებს დაავალეთ, სკოლის მასწავლებლებისთვის დაევალებინათ, სკოლის მოსწავლეებისთვის იმის დავალება, რომ ბესელიას და კობახიძის ინიციატივით და საერთაშორისო სტანდარტების უხეში დარღვევით პოლიტპატიმრებად მიჩნეული პირების მიერ გადაღებული ფილმის სანახავად მისულიყვნენ. ასე აღმოჩნდა ათობით და შეიძლება ითქვას ასობით ბავშვი ქართული ოცნების პოლიტიკური დღის წესრიგის მსხვერპლი. ფილმი პრემიერი ღარიბაშვილის სიტყვების გადამღერებას წარმოადგენს იმის შესახებ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ქართველი კაცის გაუპატიურება მოიტანა. ამ ფაქტმა მკვეთრი კრიტიკა დაიმსახურა ბავშვების ჩართვას პოლიტიკურ კამპანიაში ის ადამიანებიც გმობენ, რომლებიც ნაციონალური მოძრაობისადმი არანაირი სიმპათიით არ გამოირჩევიან. კრიტიკის პასუხად ხელისუფლებამ არც აცია, არც აცხელა და ნაციონალური მოძრაობა დაადანაშაულა პროვოკაციაში. პრემიერმაც და ვიცე-პრემიერმაც განაცხადეს, რომ ეს თავისუფალი ზონის მიერ მოწყობილი პროვოკაცია იყო. გასული კვირა ფიზიკური ძალადობის ფაქტებითაც გამოირჩეოდა. ბიძინა ივანიშვილის აქტივი და სახელმწიფო უწყებების თანამშრომლები ნაციონალური მოძრაობის წევრებსა და მხარდამჭერებზე დაგეშეს. ვიზეც ფიზიკურად შეხება შეძლეს შეეხენ, ვიზეც ვერ შეძლეს სახლები დაუჩხაპნეს. ამ შემთხვევაშიც ხელისუფლება იძულებული გახდა თავადვე გამიჯნოდა მის მიერვე ორგანიზებულ ძალადობას და მავანთა მიერ მოწყობილ პროვოკაციებზე ალაპარაკდა. ჩვენ შევეხმიანეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ვკითხეთ, რა პროვოკაციას ჰქონდა ადგილი. პასუხად მივიღეთ, რომ ამას გამოძიება ადგენს. ისმის კითხვა, თუ პროვოკაცია ჯერ დადგენილი არ აქვს გამოძიებას, რა პროვოკაციაზე საუბრობენ პრემიერი და შინაგან საქმეთა სამინისტრო. მაგრამ ამ კითხვაზე პასუხი შინაგან საქმეთა სამინისტროს არ აქვს. მნიშვნელოვანია კიდევ ერთი გარემოება. ადამიანები, რომლებიც გივით არ გამაძის მისი მეზობლების, ჩემი და ჩემი მეზობლების კერძო საკუთრება ხელყვეს, პოლიციას არ დაუკავებია. მიუხედავად იმისა, რომ ადგილზე იყვნენ და საღებავებში ხელმოთხრილ აქტივისტებსაც ხედავდნენ. ეს მაშინ, როდესაც პოლიციას ათეულობით აქტივისტი ყავს დაკავებული და დაჯარიმებული იმის გამო, რომ ისინი 21 მარტს წერდნენ ქუჩებში, ან უკრაინის დროშებს ხატავდნენ, ან ტერიტორიულ მთლიანობის ურღვევობას ეხმიანებოდნენ ამა თუ იმ ფორმით. ცხადია, შერჩევითი სამართლის ამ სანიმუშო შემთხვევის ახსნა შინაგან საქმეთა სამინისტროს მოვთხოვეთ, მაგრამ პასუხად მივიღეთ, რომ გამოძიებამ ჯერ ვერ დაადგინა, ვინ ხელყო ჩვენი საკუთრება. გულისხმობთ ჩვენი, ჩემი და გიგა ბოკერიასი და გივით არ გამაძის. არ გამიკვირდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსიით ჩვენი და გივით არ გამაძის სახლი წყბადაღებული სამარჩო კუტაების დაჩხაპნილი აღმოჩნდეს. გასულ კვირას კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ მოხდა. გიგი უგულავას, რომელსაც წინასწარი პატიმრობის კონსტიტუციით განსაზღვრული 9 თვიანი ვადა 2 აპრილს გაზდიოდა და სასამართლო იძულებული ხდებოდა ივანიშვილის პირადი პატიმარი ჩემი აზრით ტყვეობიდან გაეთავისუფლებინა, ახალი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯეთ. შედეგად ის მივიღეთ, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილების უკანონობაზე ის ადამიანებიც ალაპარაკდნენ, ვინც უგულავასადმი სიმპათიებში არასოდეს ყოფილა შემჩნეული. უგულავას პატიმრობაში დატოვებას გამოეხმაურა ამერიკის საელჩო და დიპლომატიური მოკიბვის გარეშე აღნიშნა, რომ ხელისუფლების მოქმედება უგულავას მიმართ წინასწარი პატიმრობის ლიმიტის გვერდის ავლას გავს. ქართული დემოკრატიის შემაშფოთებელ მდგომარეობასა და ოპოზიციის პოლიტიკურ დევნაზე საერთაშორისო კონსენსუსის ფონზე განსაკუთრებით კომიკურად გამოიყურება ბიძინა
ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც გუშინ გამოგვიცხადა, რომ როდესაც მესამე და კარგ წელს გვპირდებოდა, რომ უკეთესობას ჯიბეზე ვიგრძნობდით, ის დემოკრატიის წინსვლას გულისხმობდა და არა ეკონომიკური ვითარების გაუმჯობესებას. ბიძინა ივანიშვილის ჯიბემ როგორ იგრძნო ბიძინასეული დემოკრატია არ ვიცით, მაგრამ ხალხის ჯიბეში დღეს იმაზე ცოტა ფული დევს, ვიდრე ივანიშვილის მოსვლამდე იდო. სიღარიბის ზღვარს მიღმა მცხოვრებთა რიცხვი გაზრდილია 1.5-ჯერ, ხოლო 150 ლარიანი პენსია დღეს იმაზე ნაკლებია, ვიდრე 3 წლის წინ 120 ლარიანი იყო. მოგეთ ქართული დემოკრატიის მდგომარეობაზე ვისაუბრებთ თეორემაში, გასულ კვირაში მომხდარი ამბები კვალდაკვალ წარმოგიდგენთ ჩემს სტუმრებს. გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, გელა ნიკოლაიშვილი, ადვოკატი, ლევან ღამბაშიძე, ფილოსოფოსი, სიმონ ჯანაშია, ისტორიკოსი და ტაბულას ნიუსრუმიდან ჩაგვერთვება ნინო ლომჯარია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი. გამარჯობა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ თეორემას სტუმრები ბრძანდებით და სანამ შეკითხვას დავსვამდე, მანამდე მინდა ვნახოთ ის თუ რა ხდებოდა სამეგრელოში და როგორ მიყავდათ ბავშვები, არასრულწლოვანი ბავშვები იმ ფილმის სანახავად, რომელსაც თქვა თუ რაღაცა ნაციონალური მოძრაობისადმი ზიზღი უნდა გაეღვივებინა. ალბათ ეს იყო ფილმის ჩვენების მიზანი. მე წარმოვადგენ სამოქალაქო სექტორს, არასამთავრობო ორგანიზაციას. უამრავი ადამიანია ეხლა დარბაშიც და ისედაც, რომლებიც თავის თავზე იწვნია სააკაშვილის რეჟიმის ეს რეპრესიები. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ახლა კი ვნახოთ ფილმი. Aktarmogeni faktები 2003-2012 საპარლამენტო არჩევნების შედეგების გაუქმებისა და პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით ასობით ვაგნერის რევოლუციის სახელით შეცვლილ საქართველოს ხელისუფლებაში რევოლუციონერი. პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის მთავარი არანაირი დავალდებულება არ იყო. ეს არის ჩემი სურვილი. მე ვარ გამგებლის წარმომადგენელი სოფელში. მე ბაღების გაერთიანებაში მუშაობ. მე გახლავართ ხობის ნომერ 2 საბავშვო ბაგაბაღის მთავარი სპეციალისტი. ბაღის თანამშრომლები. ბაღის თანამშრომლები. ვინ მოგიწვიათ? არ ვიცი, მოტყუებით მოგვიყვანეს რაღაც სტუდენტების შეკრება იქნებოდა რაღაც პროექტებთან დაკავშირებით, მაგრამ რომ მოვიდით სამწუხაროდ სხვა ფაქტი დაგვხვდა. თქვენ არ ვიცოდით საერთოდ ეს პოლიტიკური რაღაც თუ იქნებოდა საერთოდ და ეს რო გწოდნოდა საერთოდ არ მოვიდოდ. თვითონ არ ვიცოდით, ასეთი კადრები თუ იქნებოდა. ეს 9 წელი რაღაც საშინელება იყო, გავიგეთ რომ საშინელება იყო, ხო? აცი იმაზე ილაპარაკონ თუ რა იქნება მომავალში და რის იმედი უნდა გქონდეს. ინფორმაცია სკოლაში შემოვიდა დასავლების მიერ. სკოლიდან ვართ მოსულები და მე ვერაფერს. ჩვენმა დირექტორმა განაცხადა, რომ იყო ძალადობაზე ფილმი და მოვედით. წამოგვიყანეთ. მაგალითად, მაია შუშანია. თვითონ წამოგიყვანეთ? კი. ეხლა აქ არის? კი, აქ არის. სად არის? დარბაზში მყოფება. ამის ხობის რაიონი. მე სოფლიდან გამოგვიყვანეს რომ საინტერესო ფილმი იქნებოდა. ვინ ჩამოგიყვანა? სოფლის ხელმძღვანელმა. და ვინ ჩამოგიყვანათ? გამგებელმა? გამგებლის თხოვნით მომედი აქ, მან მთხოვა რომ წამომყევიო. ჩვენი სოფლის თვალკაცმა გადაწყვეტა რომ წამოყვანა ჩვენი თავი არ. სოფლის გამგებელი. თეატრი. სკოლაში გითხრეს რომ კვირას იქნება კინოს ჩვენებაო და გაწამოგვიყვანეს მასწავლებლები. ეს იყო დასვენება და ყველა ერთად რომ ვიყავით გაგვერთხელ მასწავლებელმა რომ ერთად შევიკრიბოთ და ვიხილოთ ეს ფილმი. გითხრა რომ აუცილებელი არისო რა. რამე ისეთი რო იყოს რომ ბავშვებისთვის არ იყოს მისაღები. ისეთი რა უნდა იყოს? ფილმი, რომელიც არის დოკუმენტების საფუძველზე შექმნილი, რა თქმა უნდა, კატეგორიულად მიუღებელია ის, რომ ეს ნახოს სკოლის მოსწავლეებმა და აქაც მე ვთვლი, რომ ეს იყო რაღაც გარკვეულწილად პროვოკაცია თავისუფალი ზონის, გავრცელდა ფოტომასალები, კონკრეტული პიროვნებების, ვინც ინტერვიუს აძლევდა, რომ თითქოს ძალდატანებით მოხდა მათი წამოყვანა სკოლებიდან, ეს ახალგაზრდები არიან თავისუფალი ზონის წევრები. მოკლედ სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელ დირექტორთან გადავალ შეკითხვით. ქალბატონ ნინო. მოგესალმებით.
დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თეორემაში რომ იღებთ მონაწილეობას თქვენ მოისმინეთ უკვე შეფასება ბატონი კახი კალაძის ვნახეთ რაც ხდებოდა და ისიც და ბატონი პრემიერიც ღარიბაშვილიც საუბრობენ თავისუფალი ზონის მიერ მოწყობილ პროვოკაციაზე. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც დამნაშავეს სხვაგან ეძებს ხელისუფლებას 3 წელია თითქმის ჩვენ ამას ვისმენთ. თქვენ როგორ შეაფასებდით ზოგადად ამ ფაქტს და ხელის თითის სუსკენ გაშვერის მცდელობას? დიახ. დღეს რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია გამოვეხმაურეთ აღნიშნულ ფაქტს, ვინაიდან თვლით, რომ ეს მოვლენები, რაც განვითარდა, შეიცავს რამოდენიმე სახის დარღვევის ნიშნებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ ბავშვთა უფლებების დაცვაზე, გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვთა უფლებების კონვენცია სახელმწიფოს ამ შემთხვევაში საქართველოს ავალდებულებს, რომ უზრუნველყოს ისეთი პირობები, სადაც ბავშვი იქნება დაცული, მიიღოს ისეთი ინფორმაცია, რაც გავლენას ახდენს მის ფსიქიკაზე, განსაკუთრებით ძალადობრივი სახის ინფორმაცია, აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველა დავინახეთ, რომ ფოთში მაგალითად დარბაზი თითქმის სავსე იყო არასრულწლოვნებით, რომლებმაც უყურეს ამ დოკუმენტურ ფილმს. შესაბამისად, ვთვლით, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო არასრულწლოვანთა დაცვა მსგავსი ტიპის მავნეზე გავლენისაგან, რაც რა თქმა უნდა არღვევს ბავშვთა უფლებებს და არის ნამდვილად საგანგაშო. გარდა ამისა, აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ვთვლით, რომ სახეზე გქონდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნიშნები, ვინაიდან არაერთ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა მოქალაქეთა მობილიზებას სწორედ თვითმმართველობის ორგანოების თუ რესურს ცენტრების მეშვეობით და სახელმწიფო აპარატი მათი მოხელეების ჩათვლით იყვნენ მობილიზებული იმისათვის, რათა იქ მიეყვანათ მოქალაქეები. გამომდინარე იქიდან, რომ ფილმი ცალსახად პოლიტიკური ხასიათის არის, ის ემსახურება კონკრეტული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ აგიტაციას, ვინაიდან აგიტაცია შეიძლება იყოს როგორც თქვათ მოწოდება ვინმეს ხარდასაჭირად ასევე მის საწინააღმდეგო ინფორმაციის გავრცელება, ვთვლით, რომ ასევე ადგილი ჰქონდა საჯარო მოხელეების ადმინისტრაციული რესურსის სახით გამოყენებას და ასევე მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ ის, რომ საქართველოს კანონმდებლობით საჯარო სკოლა სასწავლებლები უნდა იყოს თავისუფალი პოლიტიკური ზეგავლენისაგან და პირდაპირ არის კანონში ნათქვამი, რომ სკოლის მოსწავლეები უნდა იყოს დაცული როგორც რელიგიური, ასევე პოლიტიკური ზეგავლენებისაგან. ხოლო ამ შემთხვევაში, როგორც ირკვევა, ადგილი ჰქონდა იგივე საგანმანათლებლო რესურს ცენტრების აქტიურობას და მობილიზებას სკოლის დირექტორებისა თუ მათი მასწავლებლების და მოსწავლეების, რაც იმას მიუნიშნებს, რომ ისინი ჩართულნი იყვნენ პოლიტიკურ საქმიანობაში და სამწუხაროდ ადგილი ჰქონდა პოლიტიკურ ზეგავლენას მათ საქმიანობაზე. დღეს გაემიჯნა ხელისუფლება ამ ყველაფერს დაგმო ანუ ეს სკოლის მოსწავლეების მონაწილეობა ამ კინოჩვენებაში და დაგვპირდა რომ გამოძიებული იქნება ეს ვინ იყო დამნაშავე და განათლების სამინისტროს რაღაცა ზოგადი კომენტარით შემოიფარქლა, მანაც დაგმო ეს ყველაფერი და დაიწყო რაღაცა ინსპექტირება. ჯერჯერობით რამდენად დამაჯერებელია რომ ხელისუფლების ნების და ნებართვის ან სურვილის გარეშე ხდებოდა ეს ყველაფერი და ზოგადად რის განცდას გიჩენთ თავისთავად ის ფაქტი, რომ ხელისუფლება საკუთარ თავში კი არ ეძებს პრობლემას, არამედ რაღაცა თავისუფალი ზონის მოწყობილი პროვოკაციაო ამბობენ, თან ამას ამბობენ არა ვთქვათ რაღაცა ოდიოზური დეპუტატები, რომლებიც მრავლად ყავს პარლამენტში, არამედ ქვეყნის მთავრობის მეთაური და მისი მოადგილე თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ვიცე-პრემიერი. პირველ რიგში მისასალმებელია ის, რომ ხელისუფლების მაღალმა თანამდებობის პირებმა, მათ შორის განათლების სამინისტრომაც აღიარა და დაგმო ეს ფაქტი, რა თქმა უნდა ეს სწორია. თუმცა, რა თქმა უნდა, მათ უნდა აიღონ თავისი წილი პასუხისგებლობა, გამომდინარე იქიდან, რომ ადგილობრივი თვითმმართველობაც წარმოადგენს ხელისუფლებას, გამომდინარე იქიდან, რომ რესურს ცენტრები სწორედ ცენტრალური საგანმანათლებლო სისტემის ნაწილია, განათლების სამინისტრომ უნდა აიღოს, რა თქმა უნდა, ამაზე პასუხისგებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა ის განცხადება რაც გაკეთდა კარგია, იგივე ის ფაქტი რომ ისინი აპირებენ გამოძიებას, თუმცა ჩვენ აუცილებლად უნდა ვნახოთ რა შედეგები დადგება, იქნება თუ არა გამოძიებული ეს ფაქტები და დადგება თუ არა იმ საჯარო მოხელეების თუ განათლების სისტემის მუშაკების პასუხისგებლობის საკითხი, რომლებიც მოუწოდებდნენ სკოლის პედაგოგებს თუ დირექტორებს, რომ მობილიზება მომხდარიყო სკოლის მოსწავლეების, ამიტომ მხოლოდ განცხადება რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, ჩვენ დავიჯერებთ მათ გულწრფელობას თუ კი იქნება კონკრეტული
ზომები გატარებული ამ პირების მიმართ. კი ბატონო, გასული კვირა მხოლოდ ამ ფაქტით არ იყო აღსანიშნავი ამ ფაქტის გამო, მრავალი მსგავსი ტიპის რაღაცა პოლიტიკური ვთქვათ ესეთი შეცდომა დაუშვა ხელისუფლებამ ჩვენ ნახეთ გასული კვირის განმავლობაში გაავებული აქტივისტები ზოგი ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის წევრების სახლებს ჩხაპნიდა და ბევრი კიდევ უფრო შორს წავიდა, იყო ბათუმის ოფისში შევარდნა, მოხდა ამას გარდა, რაც ზუგდიდში მოხდა, ყველამ დავინახეთ, იქ თანამდებობის პირები იღებდნენ საერთოდ ორთაბრძოლებში მონაწილეობებს. როგორ რას უკავშირებთ ხელისუფლების ხარდამჭერი აქტივისტების და ხშირად თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლების ამგვარ გააქტიურებას და თუ აპირებთ ამ ფაქტზე გამოხმაურებას? რა თქმა უნდა, ვაპირებთ აღნიშნულ ფაქტებს გამოვეხმაუროთ. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ უკანასკნელი მართლაც დღეების განმავლობაში საკმაოდ დაძაბული და ძალადობრივი გარემო არის შექმნილი. იგივე თუნდაც აი ამ ვიდეო ჩვენებებითაც, რა თქმა უნდა, ეს ძალადობრივი მუხტი იზრდება. მე ვთვლი, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც ეწევა ძალადობის პროვოცირებას, ვინც მონაწილეობს ამ ძალადობაში და ვინც აქეზებს მათ, ისინი სწორედ ეწევიან სახელმწიფოს წინააღმდეგ საქმიანობას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს პროცესები პირველ რიგში აზიანებს ქვეყნის განვითარებას. რა თქმა უნდა ეს არის გარემო, სადაც არ არის უზრუნველყოფილი პოლიტიკური ძალების თავისუფალი საქმიანობა ძალადობისაგან და ძალადობრივი ზეგავლენისაგან, ამიტომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ისეთი გარემო, სადაც ყველას ექნება მშვიდობიანი გამოხატვის შესაძლებლობა. რაც შეეხება აი ამ ფაქტებს, იგივე ზუგდიდის შემთხვევას განსაკუთრებით გავამახვილებდი ყურადღებას, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მთელი რიგი საჯარო მოხელები, მათ შორის ადგილობრივი პოლიტიკური თანამდებობის პირები იყვნენ ჩართულნი ამ პროცესებში. ამიტომ მე ვთვლი, რომ თუ კი ისინი უშუალოდ თქვათ არ იყვნენ ანუ ჩხუბის მონაწილეები, მიუხედავად ამისა, ალბათ ხელისუფლებამ უნდა გამოიძიოს ეს ქმედებები და თუ კონკრეტულად ამ პირების მიმართ არ დადგება სისხლის სამართლის და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, სულ მცირე ხელისუფლებამ ალბათ გარკვეული სამსახურეობრივი თუ პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამ პირების უნდა დააყენოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ძალადობრივი გარემოს წახალისება იქნება ისიც, თუ კი ხელისუფლება არ დააყენებს მათ მიმართ სხვადასხვა თქვათ ტიპის პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ ვთვლი, რომ იგრძნობა, რომ გარემო ხდება უფრო მეტად ძალადობრივი, ჩვენ გარკვეულწილად ალბათ წინასაარჩევნო ფაზაში შევდივართ, ამიტომ და რაც იმას მიანიშნებს, რომ კიდევ უფრო დაიძაბება სიტუაცია, თუ დღეს ხელისუფლებამ არ მოახდინა ძალიან მკაფიო და მკაცრი რეაგირება ამ ყველაფერზე, ამიტომ მე ვთვლი, რომ ისი უმოქმედობა იქნება ერთგვარი წახალისებაც კი ამ პროცესების, რაც რა თქმა უნდა არ შედის არც ქვეყნის და მე ვფიქრობ, რომ არც ხელისუფლების ინტერესებში. ქაბატონინო, რას გულისხმობთ წინასაარჩევნო ფაზაში შესვლას? არჩევნებამდე ჯერ 2 წელია და რამე სხვა ინფორმაცია გაქვთ ისეთი რაც მე? არა, მე არ მაქვს ინფორმაცია ვადამდელი არჩევნების თაობაზე, თუმცა ეს ყველაფერი მაგონებს იმ პერიოდს, რაც იყო წინასაარჩევნო პერიოდები, თქვათ გასული თვითმმართველობის თუ სხვა არჩევნებთან მიმართებით, როდესაც სწორედ მაშინ აქტიურობდნენ ეს ძალები, როდესაც იწყებოდა წინასაარჩევნო კამპანია, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები აქტიურდებოდნენ ამ მორჩევლებთან შეხვედრის თვალსაზრისით. თვითონ ეს ყველაფერი ნამდვილად პოლიტიკური ხასიათის იყო, ამიტომ როდესაც უფრო აქტიურ ფაზაში შევალთ, თუ ეს ყველაფერი, ანუ თუ კი დამრღვევ პირთა, ან მათში ჩართულ პირთა მიმართ არ დადგა პასუხისმგებლობის ზომები, ეს იქნება წახალისება ამ პირების, როდესაც უფრო აქტიური იქნება წინასაარჩევნო პერიოდი და დაპირისპირების, ასე ვთქვათ, ხარისხი გაიზრდება, ალბათ უფრო რთული იქნება ამ პროცესების მართვა და მაშინ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ აისახება კარგად არც საქართველოს საერთაშორისო იმიჯზე და არც ქვეყნის განვითარებაზე. 21 მარტის აქციას ხომ არ უკავშირებთ შემთხვევით ამ ყველაფერს? შესაძლებელია, იმიტომ რომ გაიჟღერა, მე როგორც ვიცი, გაიჟღერა მოწოდებებმა იგივე ზუგდიდის აქციის დროს, რომ არ დაუშვებენ ისინი 21 მარტის აქციის ჩატარება, შესაძლებელია თვითონ ნაციონალური მოძრაობაც ემზადება გარკვეულწილად წინასაარჩევნოს და ეს მათი კამპანიის ნაწილიც არის, თუმცა ამას რა თქმა უნდა არავინ არ უშლის, ყველას უნდა კონდეს, როგორც ერთ, ასევე მეორე მხარე უნდა მოქმედებდეს მხოლოდ მშვიდობიანი გამოხატვის ფარგლებში. კი ბატონო, და თუ აპირებთ თქვენ 21 მე ვიცი რომ აი თქვათ იგივე ქართული ოცნების აქციები, როდესაც ტარდებოდა 2012-ზე, თქვენ გარკვეულ რამდენიმე
არასამთავრობო ორგანიზაცია მონიტორინგს უწევდა, თქვათ იქ აქციაზე მიმდინარე პროცესებს. ხომ არ აპირებთ მსგავსი ტიპის ღონისძიებების? ეს საკითხი ნამდვილად დადგა ჩვენს დღის წესრიგში. სამართლიანი არჩევნები მიიღო გადაწყვეტილება, რომ დააკვირდეს ამ აქციას, არა მარტო ამ აქციას, სავარაუდოდ ალბათ ყველა იმ შეხვედრას იქნება ერთი თუ სხვა მეორე პარტიის მიერ ორგანიზებული მსვლელობები თუ აქციები, ჩვენ ვაპირებთ, რომ დავაკვირდეთ, იქიდან გამომდინარე, რომ დავაფიქსიროთ ადგილზე ვიყოთ უშუალოდ თვითმხილველები, ვინ არიან, ვინ უწევს თქვა ძალადობას, პროვოცირებას და არის თუ არა შექმნილი იქ გარემო, ისეთი რაც მშვიდობიან გამოხატვას უზრუნველყოფს და რაც თავარია, არის თუ არა სამართალდამცავი ორგანოები, სათანადოდ მობილიზებულები, საკმარისი რაოდენობით წარმოდგენილები და რეალურად უზრუნველყოფენ თუ არა ისინი უსაფრთხოებას აქციის წევრების. კი ბატონო და ბოლოს შეკითხვას დავსვამ და გაგათავისუფლებთ ჩემი მარტუხებისგან. ჩის ამერიკის საელჩო გამოეხმაურა გიგი უგლავას თვის წინასწარი პატიმრობის მეორე წინასწარი პატიმრობის მისჯას და თქვა რომ თქო ესეთი საკმაოდ უჩვეულო განცხადება იყო პირდაპირ სახელი დაარქვა და თქვა რომ ეს ყველაფერი გავს წინასწარი პატიმრობისთვის განსაზღვრული 9-იანი ვადის გვერდისავლას. თუ იზიარებთ ამერიკის საელჩოს ამ მოსაზრებას და თქვენ აპირებთ თუ არა ამ თემაზე განცხადების გაკეთებას? დიახ. არასამთავრობო ორგანიზაციები ვაპირებთ ამ საკითხს გამოვეხმაუროთ, ვინაიდან ძალიან მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან არასწორი მიდგომა. არსებობს გარკვეული საერთაშორისო სტანდარტებიც, რასაც ვსწავლობთ ჩვენ ამასთან მიმართებით, თუმცა ერთი შეხედვით მე მეჩვენება, რომ თუ კი ესეთი პრაქტიკით გააგრძელებს პროკურატურა და სასამართლო მიდგომას, მაშინ შესაძლებელია ნებისმიერი პირის მიმართ თითქმის უადო პატიმრობა გამოიყენოს სხვადასხვა ბრალის წარდგენის გზით, დატოვოს ადამიანი პატიმრობაში, რაც რა თქმა უნდა არღვევს კონსტიტუციის პრინციპს, რომელიც ადგენს, რომ 9 თვის განმავლობაში უნდა იყოს ბრალდებული წინასწარ პატიმრობაში, ანუ თეორიულად იქნება შესაძლებლობა, რომ წლების განმავლობაში ისიჯდეს ციხეში ისე, რომ საბოლოოდ შეიძლება არც ერთი დანაშაული არ დაცტურდეს. ამიტომ ეს მე ვფიქრობ, რომ არის ის საკითხი, რაზეც აუცილებელი იქნება ალბათ ჩვენს გამოვეხმაურებით და ერთი შეხედვით მე ვთვლი, რომ აქ ადგილი აქვს კონსტიტუციის და ადამიანის უფლებების პრინციპის დარღვევას. კი ბატონო, დიდი მადლობა ქალბატონ ნინო იმისთვის, რომ თეორემას სტუმარი იყავით საინტერესო საუბრისთვის და ვბრუნდები სტუდიაში ჩემს სტუმრებთან. ბატონ სიმონ, როგორ შეაფასებდით თქვენ, რომელსაც განათლების სისტემასთან ძალიან ესეთი მჭიდრო შეხება გაქვთ, მაშინაც როცა ამ სისტემაში იყავით და მის მიღმაც როცა ხართ, აი ამას რაც ხდება ახლა, თქვათ, რაც ვიხილეთ სამეგრელოს რეგიონში. პრინციპში ხადია, რომ ეს არის მცდელობა, რომ ბავშვები ჩაითრიონ პოლიტიკური კამპანიის ფარგლებში, რომ მათ ასწავლონ სიძულვილი, ანუ ესე იყენებენ საკუთარი პოლიტიკური მიზნების განხორციელებისთვის. ეს არის, როგორც ითქვა, კანონის დარღვევა. ეს არა მხოლოდ ზოგადად განათლების შესახებ კანონის დარღვევა, არამედ მასწავლებლის ეთიკის კოდექსის დარღვევაც არის, სადაც პირდაპირ წერია, რომ მასწავლებლს არ აქვს უფლება, რომ პოლიტიკური პროპაგანდა გასწიოს სკოლაში. პრობლემა არის ის, რომ ეს ვთქვათ, ერთი მხრივ ის, რომ ეს ხელისუფლება, რომ მოვიდა ვთქვათ, ესე იგი, რომ აიღო ძალაუფლება, მათი ერთ-ერთი დაპირება იყო ის, რომ სკოლები უნდა გათავისუფლებულიყო პოლიტიკური ზეგავლენებისგან, რაც ხედავდით, რომ სხვა აქციებზე პოლიტიკოსებს დაყავდათ სკოლის მოსწავლეები მანამდეც, მაგრამ ერთია, როდესაც აჩვენებ მოსწავლეებს საკუთარ მიღწევებს და ამისთვის აკეთებ. სკოლის მოსწავლეები დაყავდათ თუ მასწავლებლები? მოსწავლეებიც დაყავდათ. ანუ არა მხოლოდ საკუთარი მიღწევების საჩვენებლად, არამედ მაგალითად რაღაც ვთქვათ, დიდ შეკრებებს, ვთქვათ, სარკოზი როცა იყო ჩამოყვანილი, როცა იყო ჩამოსული, მაშინ ჩამოყვანილი ყავდათ მასწავლებლები და მოსწავლეები. ერთია ფრანგეთის პრეზიდენტთან როცა მიყავს მოსწავლე და მეორეა. ერთია, როდესაც ვცდილობ, რომ შენი მიღწევები აჩვენო მოსწავლეებს და იყენებ შენ ძალაუფლებას ამისთვის და მეორე არის, როდესაც ვცდილობ, რომ მოსწავლეები განაწყო შენი მოწინააღმდეგე პარტიის საწინააღმდეგოდ და სპეციალურად ქმნი ფილმს, რომელიც გინდა რომ აჩვენო და თან ისეთ ფილმს, რომელიც არ არის შესაბამისი ამ მოსწავლეების ასაკისთვის და ვერც იქნება ვერანაირად. ანუ ეს პრობლემა ჩემი აზრით ასევე უკავშირდება ზოგადად განათლების მიმართ დამოკიდებულებას, ანუ განათლების სისტემა უნდა აძლევდეს მოსწავლეებს შესაძლებლობას, რომ კრიტიკულად შეხედონ რაღაც მოვლენებს. ეს არის ესეთი ფილმები არის, ასე ვთქვათ, ძალიან
სწორხაზოვანი ფილმი, რომელიც ესე ვთქვათ, მასალა, რომელიც ეუბნება ადამიანებს, რომ არის მხოლოდ ერთი სიმართლე და რომ უნდა იცხოვროთ მხოლოდ ერთი სიმართლით და რომ არსებობს ხელისუფლება, რომელიც განსაზღვრავს რა არის სიმართლე. ეს არის ტოტალიტარული საზოგადოების, ესე ვთქვათ, სახელმწიფოებისთვის დამახასიათებელი, როდესაც ესე იგი აღზრდის სისტემა ემსახურება მორჩილი ადამიანების, თქვა, ჩამოყალიბებას, რომლებიც ნებისმიერ შემთხვევაში იქნებიან მომხრე ნებისმიერი ხელისუფლების და ეს ხელისუფლებაც გამოიყენებს ყველა შესაძლებლობას იმისთვის, რომ მოსწავლეები, ესე ვთქვათ, კრიტიკის გარეშე, ვთქვათ, იღებდნენ ამ ინფორმაციას. ჩემთვის პრობლემური არის ასევე მასწავლებლების დამოკიდებულება, ანუ მასწავლებელი, რომელიც ხედავს, რომ მისი მოსწავლეებისთვის შეუფერებელი მასალას აჩვენებენ, ჩემი აზრით ღირსეული ადამიანი უბრალოდ ადგება და წაიყვანს და მოსწავლეებს. მე მაქვს მანდეთი შეკითხვა, ის მასწავლებელიც ალბათ სამსახურზეა და თუ სამსახურიდან თუ დავალება აქვს მიღებული და სამსახურიდან გაუშვეს იმის გამო, რომ მან მოსწავლეები, ანუ ვერ შეასრულა დავალება ის პირნათლად, ამ შემთხვევაში გმირობას ვერ მოთხოვ, ხო, ალბათ? ეს არ არის გმირობა, ეს არის ჩვეულებრივი სამოქალაქო საქციელი, როდესაც შენ მოსწავლის საუკეთესო ინტერესიდან გამოდიხარ, ან შენი მოსწავლეების და ახსაზრდელების ინტერესებიდან გამოდიხარ და არა რომელიღაც პარტიის ინტერესიდან. კი, ოღონდ შეიძლება ეს სამსახური დაგიჯდეს, სამსახურად დაგიჯდეს. პრინციპში ძალიან რთულია, როდესაც ბევრი ადამიანი პროტესტს გამოთქვამს რაღაცის წინააღმდეგ, ესე მასიურად სამსახურები დაატოვებინა, მით უმეტეს სკოლებში. ეხლა თქვა განათლების სამინისტრო ამბობს დღეს, რომ დასჯის ყველას, ვინც ამაში მონაწილეობდა. მართლა რომ დასაჯოს ყველა, ვინც ამაში მონაწილეობდა, თქვა ბევრ ქალაქში, დასავლეთ საქართველოში, უბრალოდ გაჭირდება საერთოდ სასწავლო პროცესის გაგრძელება, იმიტომ რომ იმდენი ადამიანი გამოდის ამაში ჩართული, რომ გაუშვა უმრავლესობა. კი ბატონო, ბატონ გელა, ეს თავისუფალი ზონის პროვოკაციაო პრემიერმა და ვიცე-პრემიერმა განაცხადა. ვიცე-პრემიერმა უფრო მკაცრად და პრემიერმა თქვა, რომ ესე მითხრესო მეო და როგორ ფიქრობთ, ვინც უთხრა ეგეთი რამე იმას ამ მთავრობისთვის სიკეთე უნდა თუ ბოროტება? მე ვფიქრობ, ახლა ეს რა თქმა უნდა არასწორი შეფასება რბილად რო ვთქვათ, მაგრამ მე უფრო ფართოდ შევხედავდი ამ პრობლემას, განვიხილავდი ზოგადად აი ბატონმა სიმონმაც ბრძანა რომ გამოყენება ხდებოდა ბავშვების, კი ბატონო, მაშინ შეიძლება სარკოზისთან მიყავდათ და ეხლა სხვაგან მიყავთ, მაგრამ საერთოდ მე ვარ წინააღმდეგი აი ესეთ ძალადობაა ეს ფაქტიურად, როდესაც საკუთარი ნების წინააღმდეგ ადამიანის ბავშვი იქნება, მით უმეტეს ბავშვი თუ უფროსი დასრული ადამიანი, რომ მათ თავისი ნების წინააღმდეგ აიძულო რაღაცა შენი პოლიტიკური მიზნებით ქულები რომ დაიწერო რაღაცის გაკეთება და აი ამ კუთხით ხო შეიძლება იმ ლოგიკით გამართლება ამათაც მოუძებნონ თავის თავს იმ ადამიანებმა ვინც ბავშვები წაიყვანეს აქ და თქვან რომ აი ისინი თუ თავის მიღწევებს აჩვენებდნენ სარკოზი როდესაც ჩამოვიდა ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენ მიღწევებს რომ მაგალითად აი ესეთი რეჟიმი დავამარცხეთ და დღეს აღარ არის ამიტომ გამართლება ზოგადად არა აქვს იმას როდესაც გამოიყენებ მოზრდილებსაც ბავშვებსაც შენი პოლიტიკური მიზნებისთვის თავისი როდესაც მიყავს იძულებით. სხვა საკითხია რომ შეიძლება მე ფილმი არ მინახავს შინაარსი მისი როგორც თქვა ეს დოკუმენტურ მასალებზეა და ეჭვიც არ მეპარება რომ დოკუმენტური მასალები იქნებოდა, მაგრამ ეს ფილმი შეიძლებოდა ეჩვენებინა ტელევიზიით ჩვეულებრივად და იმ ტელევიზიის ჩვენების დროს იმას ბავშვი თუ უნდა და უყურებდა, უფროსი თუ უნდა და უყურებდა, ეს უკვე ნებაყოფლობით იქნებოდა. ისევე როგორც იყო პროპაგანდისტული ფილმები ახსენეთ, ხო, იგივე რომლებიც ადამიანის მხოლოდ ცალმხრევ კუთხით აჩვენებენ საზოგადოებას რაღაცა რომ სიმართლე ეს არის მხოლოდ, იგივე ხელისუფლების პოზიცია და იგივე როდესაც იყო მაგალითად ფილმი ნოემბრიდან ნოემბრამდე, როდესაც იქნა გადაღებული და ასევე მნიშვნელოვნად ცალსახად რომ ვიღაცეები არიან მტრები და მოღალატეები და ვიღაცეები არიან კარგები და პატრიოტები, ესეც კიდევ ამბობ, რა თქმა უნდა, ესეც პოლიტიკური მიზნებისთვის იყო გაკეთებული, მაგრამ აქ მეორე ამბავია, ვიღაცას შეიძლება მოწონებოდა, ვიღაცას არ მოწონებოდა, მაგრამ ეს იყო ნებაყოფლობით, გინდა უყურებდი ტელევიზიით, გინდა არ უყურებდი. ისევე როგორც გოგა ხაინდრავას ფილმი გადაიღეს და იქ ძალით არავინ წაუყვანიათ, ესეც ინტერნეტითაც გავრცელდა, ტელევიზიითაც გავრცელდა. ერთი სიტყვით მე ვფიქრობ, რომ
აქ მთავარი პრობლემა არის სწორედ ის, რომ დავალებით, იძულებით, მოტყუებით მიყავთ ადამიანები, ბავშვები იქნება თუ მოსარგებლე. და რომ მიიყვანენ იქ თქვათ სისასტიკეს აჩვენებენ, რომელიც მათი ასაკისთვის შეუსაბამოა თუ საფრანგეთის პრეზიდენტს ჩამოართმევენ ხელს, ამას მნიშვნელობა არა აქვს. რა თქმა უნდა, ამასაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მე ვის თქმა მინდა რომ აქცენტის მხოლოდ ამაზე გადატანა არ იქნებოდა სწორი. არა, ამაზე არ არის საუბარი. ზოგადად არის ეს მიუღებელი. ამაზე არ არის საუბარი, უბრალოდ ანუ სკოლის გამოყენება პოლიტიკური მიზნებით არის როგორც ამორალური, ისე უკანონო, მაგრამ ფორმასაც ამის გაკეთების აქვს მნიშვნელობა, ხო? ანუ თუ ჩვენ ახლა ბავშვებს დაურიგებთ ხელკეთებს და ვეტყვით, რომ მოდი დავერიოთ ერთმანეთს, ეს სხვა ფორმა იქნება, მაგრამ ასევე პოლიტიკური მიზნები. ან წავიყვანთ და მაგალითად პორნოგრაფიას ვაჩვენებთ, რაც ვთქვათ ამ შემთხვევაში შორს არ იყო მისგან იქ რაღაცა გაუპატიურების სცენები ციხეში და ასე შემდეგ. სხვა შორის იმ ბავშვებისთვის ალბათ არავის არ უთქვამს, რომ იმ 17 ადამიანიდან, ვინც ციხეში ადამიანების წამებისთვის დაიჭირეს, ნახევარზე მეტი ქართულმა ოცნებამ სასჯელი შეუმსუბუქდა, საპროცესო გარიგებები გაუფორმეს და თავარი შემოქმედი პირი ლადო ბედუკაცის სახით საერთოდ გათავისუფლდა ყოველგვარი პასუხისმგებლობისგან. ალბათ ეს იმ ბავშვებისთვის პოლიტპატიმრებს არ უთქვამთ. კი ბატონო გიორგი, დავინახეთ რაც მოხდა და როგორ ფიქრობ, გაქვს თუ არა, გაძლევს თუ არა იმედს ზოგადად ხელისუფლების განცხადებები, რასაც ისინი ამბობენ ახლა, რომ აი ჩვენ მიჯნებით გმობთ და ეს და რომ ამას გამოიძიებენ და ამას მოყვება მართლა დამნაშავების დასჯა. ანუ რამდენად სამართლიანია ხელისუფლების მხრიდან იმ ადამიანების დასჯაზე ლაპარაკი, რომლებიც სავარაუდოდ ხელისუფლების დავალების გარეშე არ მოქმედებდნენ ამ შემთხვევაში. ხო მე როცა ეს ფილმის გაშვების შესახებ პირველად ფოტოში როცა გავიდა, შემატყობინეს მომწერეს, გადმომიგზავნეს თავად ფილმის ბმულიც ელექტრონული ინტერნეტში, რომელთაც ვნახე თავად ეს ფილმი და პირველი რაც გავაკეთე, ბუნებრივია იყო კიდევ ერთხელ გადავხედე კანონმდებლობას კარგად, რა შეიძლება ყოფილიყო რეაგირების საშუალება ამ ტიპის ქმედებაზე. მინდა გითხრათ, რომ თუ კი პასუხისმგებლობაზე დადგება საუბარი, არ არის აქ მარტივი პასუხისმგებლობის დაყენება. მე ვფიქრობ, ამ ფილმის ჩვენებამდე საკმაოდ კარგად ჰქონდათ შესწავლილი კანონმდებლობა ამ ადამიანებს. ჩვენ გვაქვს კანონი მაგალითად მავნე ზეგავლენისაგან არასწლოვანთა დაცვის შესახებ, რომელიც კრძალავს და აწესებს ძალადობრივი კინოპროდუქტის ჩვენებას 18 წელს ასაკს მიუღწეველ პირებამდე, ან ბავშვებისთვის. ასევე გვაქვს ამ კანონის შესაბამისად დამტკიცებული სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის ხელმძღვანელის მიერ ბრძანება 2001 წელს, რომელიც განსაზღვრავს ასაკობრივი ჯგუფებს რა ტიპის ფილმის ჩვენება შესაძლებელი. თუმცა მეორე საკითხი არის, სად არის ეს აკრძალვები დაშვებული. ანუ რეალურად ჩვენთან ეს აკრძალვა მოქმედებს კანონმდებლობით ტელევიზიებისთვის, კერძოდ მაუწყებლობის შესახებ კანონიც ადგენს მსგავს რეგულაციებს მაუწყებლებისთვის, რომელსაც აქვს სპეციალური საეთერო დრო გამოყოფილი, რა დროსაც შესაძლებელია ამ ტიპის პროდუქციის გაშვება და მითითებით შესაბამისი. და ესევე ამ ტიპის პროდუქციის გაშვებასთან დაკავშირებით მითებას აკეთებენ კინოთეატრები, როდესაც კინოთეატრში ხდება მსგავსი ჩვენება. მაგრამ რაც შეეხება ასეთი ტიპის ჩვენებებს, აქ კანონმდებლობა არც პასუხისმგებლობას აწესებს კონკრეტული ქმედებისათვის, ანუ ვთქვათ რომ ბავშვებს მათი უფლებების დარღვევით, რატომ ვაჩვენეთ ესეთი ძალადობრივი სცენები, რაც ცალსახად ეწინა ამდეგება კანონს, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის მავნე ზეგავლენის მქონე არასწლოვანზე. ამისთვის პასუხისმგებლობის ნორმას თქვენ სამართალში ვერ იპოვეთ. მეორე საკითხია, რაც დაისვა კითხვა ზოგადი განათლების შესახებ კანონი და პოლიტიკური, ესე ვთქვათ, საქმიანობაში პოლიტიკური სივრცისთვის სკოლის დახურვა, პოლიტიკური საქმიანობის სკოლის დახურვა. მართალია ზოგადი განათლების შესახებ კანონი ორ აკრძალვას აწესებს, საჯარო და კერძო სკოლებისთვის აკრძალულია პოლიტიკური აგიტაციისთვის სკოლის გამოყენება, ხოლო საჯარო სკოლებისთვის რელიგია, ხო? იმიტომ რომ კერძო სკოლებში შესაძლებელია რელიგია ისწავლებოდეს და არ არის პრობლემა. მაგრამ აქაც საინტერესოა ჩანაწერი თავად ზოგადი განათლების შესახებ კანონში, აქ ვეუბნება რომ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაშია აკრძალული მსგავსი ტიპის აგიტაცია და თავად კანონი ზოგადი განათლების შესახებ არაფერს გვეუბნება, ვთქვათ, შეუძლია თუ არა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების გარეთ მოსწავლეებთან მიმართებაში განახორციელოს, ვთქვათ, განათლების სისტემის რომელიმე წარმომადგენელმა მსგავსი აგიტაცია. პრინციპი ჩემს აბსოლუტურად გასაგებია, კანონმდებელი რას გულისხმობდა, როცა ამ ნორმას წერდა, ხო? ეს იქნება დაწესებულებაში და დაწესებულების გარეთ. დაცული ვიცით ამ შემთხვევაში. ხო, ლოგიკურად ხდებით, მაგრამ ახლა როცა პასუხისმგებლობით სამართალზეა ლაპარაკი, ალბათ გაჩნდება კითხვა და მე დაიწყება კამათი ესე უნდა წავიკითხოთ, თუ ის უნდა წავიკითხოთ, ეს მოხდა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში თუ მოხდა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების გარეთ.
ეხლა კიდევ ერთ საკითხი, რასაც მინდა შევეხო, არანაირად არ მაქვს განცდა, რომ ეხლა ეს გადაწყვიტა რომელიღაც ქალაქში, რომელიღაც რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა და დაიწყო ამ ფილმის ჩვენება ეს რომელიმე კონკრეტულ ქალაქში, ან გადაწყვიტა რომელიმე პედაგოგმა, გადაწყვიტა რომელიმე გამგებელმა. ავთი თუ კი ესეთი განცდა რომელიმე ადამიანს დარჩა, რომ ერთდროულად რამოდენიმე ქალაქში თან სამეგრელოს მხარეზეა საუბარი, ხო? სხვა ესე ვთქვათ, მხარეში ესეთი რამ არ ყოფილა. მიყოლებით მოხდა ამ ჩვენებების დაგეგმა, შეხვედრების გამართვა, პედაგოგების, მოსწავლეების მობილიზება, ბუნებრივია ეს მიანიშნებს იმაზე, რომ მინიმუმ იმ ადამიანის მიერ არის მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც კურატორად მოიაზრებს საკუთარ თავს პოლიტიკური თვალსაზრისით სამეგრელოს რეგიონში და ბუნებრივია ნინოს აბსოლუტურად ვეთანხმები მის განცხადებაში, ეს არის პოლიტიკური იარაღი, ეს არის ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ გამოყენებული კამპანია და აქ სწორედ აქ უნდა ვეძებოთ ჩვენ ვინ შეიძლება იყოს ესეთი ადამიანი, ვისაც შეეძლო მიეღო ესეთი გადაწყვეტილება. გამოძიება ჩატარდება, ჩემს აბსოლუტურად გაუგებარია, რაზე უნდა ჩატარდეს გამოძიება და რა ტიპის გამოძიება უნდა ჩატარდეს. დანაშაული სახეზე არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვის უფლებათა კონვენცია გზაალავს მსგავსი ტიპის ფილმის ჩვენებას არასწორნებისთვის, ანუ ეს ავტომატურად ნიშნავს ბავშვის უფლებების დარღვევას და ბავშვის უფლებათა კონვენცია მოქმედებს პირდაპირ საქართველოში მიუხედავად იმისა, ჩვენ გვექნებოდა თუ არა კანონქვემდებარე საკანონმდებლო ან კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების დონეზე დაყვანილი ამის განმარტება, მიუხედავად ამისა არ არსებობს პასუხისმგებლობის მექანიზმი ამისთვის. აქედან გამომდინარე, ერთადერთი რაზეც შეიძლება ამ ადამიანებს მოვედაოთ, სწორედ ის არის, რომ თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება 333 ძალიან საკამათო არის. მე ვფიქრობ ეგ საკითხიც, იმიტომ რომ მე როგორც ირს მე რომ მათი ადვოკატი ვიყო, ალბათ ბატონი გელა უფრო კვალიფიცირებულად იტყვის ის რომ ამ საქმეში ბრალდებულის ადვოკატი იყო, ალბათ მის სასარგებლოდ ძალიან ბევრი არგუმენტი იქნებოდა, რატო არის რთული პასუხისმგებლობის დაყენება ესეთ დანაშაულს. ამიტომ მე ვფიქრობ ეს განცხადება დარჩება განცხადებად, რომ საქმეები იქნება გამოძიებული, ყველაზე დიდი რაც შეიძლება იქნეს მიღწეული, ეს იქნება რომ სამომავლოდ მოხდეს პრევენცია, რომ მსგავსი ჩვენებები არ გაიმართოს სხვა ქალაქებში, სხვა რეგიონებში, სხვა ადგილებში და მოახერხოთ მინიმუმ ის, რომ ამ აჟიოტაჟით და გამოხმაურებებით რომ დავიცვათ კიდევ დამატებით სხვა არასწორნები მსგავსი ანუ განათლების სამინისტროს იმის ბერკეტი რომ მაგალითად იმ შემთხვევაში თუ განათლების სამინისტრო არაფერ შუაში არ არის და მათი გვერდისავლით მოხდა ამ აი ეს რაღაცა მსგავსობა რაც ვნახეთ იმ შემთხვევაში თუ მაგალითად მოინდომა სკოლის დირექტორების გათავისუფლება სამსახურიდან იმის გამო რომ მათ დაარღვიეს თუნდაც გაეროს კონვენცია ბავშვთა უფლებების შესახებ ეს იქნება უკანონო გადაწყვეტილება? არა, ესე ვერ ვიტყვი მე პირდაპირ არ იქნება ჩემი თვალსაჩინო მართალი, იმიტომ რომ გარდა კანონისა მოქმედებს როგორც სიმონმაც აღნიშნა ახლა მაგათად მასწავლებელთა ეთიკის კოდექსი, რომელშიც არის გარკვეული რეგულაციები, თუმცა კანონში თვითონ ზოგადი განათლების შესახებ ამ მავნეზე გავლენაზე და ამ ტიპის ძალადობრივი რამის ჩვენებაზე არ არის საუბარი ზოგადად კანონის დონეზე ვამბობ. თუ კი რაიმე სახის დისციპლინური პასუხისმგებლობა იქნება გამოყენებული, მნიშვნელოვანი იქნება შეფასება თავად ამ გადაწყვეტილების, რას დაეხნო განათლების სამინისტრო. თან ესეც საინტერესოა, რომ ეს არ დაემთხვა სასწავლო პროცესს. ანუ ეს არ ხდება სასწავლო პროცესის განმავლობაში, ხდება დასვენების დღეს, ხო, კვირა დღე იყო შერჩეული, შაბათი დღე იყო შერჩეული ჩვენებისათვის. რაღაცა მე ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად შესაძლებოდა კანონმდებლობის ფარგლებში რო ყოფილიყო ფორმალურად მოქცეული ეს პროცესი ის იმდაგვარად იყო დაგეგმილი. ანუ იფიქრეს და ისე დაგეგმეს ეს არის. მე ეს განცდა მაქვს ყოველ შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ ვთქვათ, ბაზისლებით მარტივი იქნებოდა, თუ კი იგივე მიზანი უნდა სკოლებისთვის დაერიგებინათ და ეთქვათ, რომ თქვენს სკოლების სიცოცხლე მაგრამ მე მაინტერესებს ერთი რამ და ლევან თქვენ კითხავთ, ეს არის თქვათ სკოლის ასაკის ბავშვები, რომლებსაც არჩევნებში მონაწილეობის უფლებაც არ აქვთ. ამ შემთხვევაში რას შეიძლება იმსახურებოდეს, ანუ აი ეს რაღაცა ბავშვების თავმოყრა და წაყვან, ანუ ისეთი მყისიერი შედეგი ამას ვერ ექნება, ანუ ზეგ არ არის არჩევნები, რომ ეს ხალხი წავიდეს და ხმა მისცეს ნაციონალური მოძრაობის ზიზღით ბიძინა ივანიშვილს. მაგრამ ანუ ზოგადად რას უკავშირ, რატომ მოუნდათ იქ საერთოდ ბავშვების წაყვან, ანუ ხო. ანუ იდეაში და ანუ იმდენი ფიქრია, იმით უმეტეს გიორგი ვარაუდობს, რომ რაღაცა იფიქრეს წინასწარ და უზუ განცდა ეგეთი. ხო. ხო, ანუ როგორც სიმონმა თავიდან თქვა, ეს უფრო გავს ტოტალიტარული რაღაცა რეჟიმის მართვის ერთ-ერთი მექანიზმი არის მსგავსი ფილმების ჩვენება, რომელიც ორიენტირებულია, თქვა, სიძულვილის გამოწვევაზე გარკვეულ ჯგუფებში, ხო? ანუ ამის კარგი მაგალითი არის ორველის 84, სადაც ეს ორი სიძულვილის თუ ძვინვარების ორი წუთი, სადაც ადამიანები იკრიბებიან, უყურებენ ფილმს ოპოზიციონერზე და შემდეგ იწყება აბსოლუტურად რაღაც ირაციონალური ყივილი, ჩხუბი, გინება
და ის ამას აჩვენებენ რაღაც პერიოდულად, რომ არ ჩაქრეს ის მუხტი ოპოზიციონერი ტიპის წინააღმდეგ, ხო, ვისაც ებრძვის პარტია, რა ვისგანაც იკავებს და იცავს პარტია. ჩვენ ერთადერთხელ ორველის ეს გაუგებარი იყო ჩემთვის, სანამ ჯარში მე და სიმონი ერთად ვიყავით და არ ვნახეთ ერთ-ერთი ფილმი აფხაზეთის ომზე და მე თვითონ ვიყავი მონაწილე მსგავსი ისტერიის, როდესაც ჩემთვის აბსოლუტურად გაუცნობიერებლად რაღაც მომენტში გინება წამომცდა იმ კადრების ჩვენების შემდეგ, რაც იქ ვნახეთ, ხო, ეხებოდა აფხაზეთის ომს. კი იყო დოკუმენტალისტური კადრები, მაგრამ ის სიძულვილი ჩემში ისე უცბად გაჩნდა და ჩვენში ყველაში ან ფეხზე წამოვდექით, წარმოიდგინეთ ჯარში, როდესაც ვისხედით ყველანი უცებ ფეხზე წამოვდექით. ჯარში რა დაიყავით ერთად, ხო, სხვადასხვა ხალხი. რეზერვი გავაკეთეთ, ხო, ჯარს ვეძახით მაინც. და ანუ ეს უცებ რომ დავინახეთ, როგორ შეიძლება სიძულვილი, რომელიც ეხა არ მქონდა 5 წუთი ჩემში გაჩნდეს და ეს დამამახსოვრდა ძალიან, ხო? ანუ ამით ძალიან კარგად იმ დღეს, იმ მომენტში ვინმეს რო ეთქო, აბა კალაშნიკოვებს მოკიდეთ ხელი წავედით, რამე გავაფუჭეთ, ხო? ყველანი წამსვლელები ვიყავით. ყოველ შემთხვევაში ეგ მუხტი უცებ აიწია 0-დან ბოლომდე, ხო? რაც შეეხება მოსწავლეებს, რა გათვლა არის, ხო? უფროსებს ეს კადრები ყველა ძალიან კარგად ახსოვს, ხო? ანუ ძალიან მარტივი არის იმ ამორჩეულზე, რომელმაც გუშინ მოგცა შენ ხმა, ჯერჯერობით გათვლებით ქართული ოცნება მომავალ არჩევნებში ყოველ შემთხვევაში ესეთი გათვლა აქვს, რომ გაიმარჯვებს და შემდეგი არჩევნები არის ის სურვილი და ნუ რაღაცა ნუ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ხო? ანუ და ანუ შემდეგი ანუ კიდე შემდეგი არჩევნები რამდენი 7 წელიწადში თუ 6 წელიწადში მომავალი არჩევნები, რომელიც უკვე იქნება განსაზღვრელი სერიოზული ბრძოლა მოუწევს არჩევნებს. ხო, ეხლა ფიქრობს, რომ ამ არჩევნებზე არ მოუწევს, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას არ მიცემს ის ზრდასრული მოსახლეობა, რომელსაც შეგიძლია უბრალოდ 9 წელი უხსენო. და ის უკვე მიხვდება, რასაც გულისხმობ, მაგრამ ბავშვებმა 9 წელი ესე არ იციან რა არის. ნახოთ ახლა მალე კვლევები იქნება და თუ აქვს საფუძველი ასე ფიქრს, რომ შემდეგ არჩევნებში გარანტირებული აქვს გამარჯვება, ამას შევხედავთ, ეს არ იყო, თქვათ, აი ეს რაღაცა უცნაური ჩვენება, არ იყო მხოლოდ ესეთი ერთადერთი ესეთი აღმაშფოთებელი ფაქტი, რაც გასული კვირის განმავლობაში სამეგრელოში ხდებოდა. ჩვენ მომსწრე გავხდით ძალადობრივი შემთხვევებისა არა მხოლოდ სამეგრელოში, არამედ ბათუმში. ლევან კონჯარია, ზუგდიდის საკრებულოს ფრაქცია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, ჩაგვერთვება ჩვენ ნიუსრუმიდან, რომელიც მოგვიყვება რა ხდებოდა სამეგრელოში. ბატონ ლევან. მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ თეორემაში იღებთ მონაწილეობას, ოღონდ მანამდე, სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებდეთ, მინდა რომ ნახოთ კადრები, აი თავისუფლების და მხარდაჭერის ცენტრის ოფისთან რაც ხდებოდა იმის და მე თუ არ ვწდები, ნაციონალური მოძრაობის ოფისთანაც იყო გაწევ-გამოწევა, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მცირე მასალა და შემდეგ ვისაუბროთ უკვე, რომ მოგვიყვეთ რა მოხდა იქ. აკო მინაშვილმა და ახალაიამ პარტიზანებს მოუყარეს თავი ნაციონალებს, რომ შეერაგებულებს, რომლებიც გამარჯვეს, ისი გამარჯვებები არიან, დავინახეთ და ეს შეერაგებული ნაციონალები უპირისპირდებიან ჩვენს ხალხს. ბატონ ლევან,
თქვენს მოგხვდათ მე მგონი რაღაც ჯოხებით იყვნენ ესენი მოსულები, მე რაც დავინახე და გაშკარად ჩანს კადრებში, მანქანიდან როგორ იღებენ ამ ყველაფერს. რას უკავშირებთ აი ესეთ გავეშებას ამ შემთხვევაში ქართული ოცნების აქტივისტების, ცალკე აი ამ ბავშვების ფილმებზე ტარებას, აი ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი და ცალკე აი ამ მოვარდნებს, რომელიც მხოლოდ ზუგდიდში არ ქონია ადგილი, სხვა რეგიონებშიც მოხდა, იგივე აჭარაში, თბილისშიც იგივე საკეთებენ, ოღონდ სხვა ფორმით. მე პირველ რიგში მინდა შევეხო ბავშვების მიყვანას კულტურის სახლებში, სადაც აჩვენეს ეს ფილმები. ეს არის ამაზეცენი ფაქტი და ეს არის აგონიაში მყოფი ხელისუფლება, რომელიც უკვე არ იცის რა ქნას, უსაქმურობით არის დაკავებული, რა ქნას არ იციან და ბავშვებს ანახენ და ბავშვებს ყრუნიან ამასთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს ერთი რამე, რომ არც ერთ იქ მიყვანს გამგებელს თუ სოფლის გამგებელს, პედაგოგს თუ ვისაც დაავალეს, მათ თავიანთი შვილები არ მიყვანიათ. მათ მიიყვანეს სხვისი შვილები. აი ეს არის ძალიან ისეთი ხაზგასასმელი, იმიტომ რომ თავიანთ შვილებს კი არ ანახეს, სხვის შვილებს ანახეს. და მე მაინტერესებს იქ ადრეშიც ვნახე, რომ მამამ შვილები მიიყვანა, მე მგონი სკოლის მოსწავლეებიც არ იყვნენ. ის კაცი რა შუა სამსახურება, ესეც ცალკე საკითხავია. იცით რა შეასაქმე? ეს ხალხი, როდესაც ამ კინოს საყურებიებდნენ ბავშვებს, მე რომ ვერაფერი რეზონანსი ვერ გამოიწვია ამან და პირიქით მათ საწინააღმდეგო სიტუაცია დატრიალდა და ხალხი განაწყენებული იყო, იმ დღესვე არა, მეორე დღეს მოილაპარაკეს ოფისში, ზუგდიდში მოხდა ასე, მეორე დღეს მოილაპარაკეს ოფისში, ნაცვალმოძრაობის იმისი ოცნების ოფისში, რომ თავს დასხმოდნენ კვირა დღეს ნაცვალ მოძრაობას. მოძრაობის ოფისს, სადაც 5-ოდე ახალგაზრდა იყო, დამირეკეს, დამითხეს, რომ ბატონო ლევანო დაიძრნენო ჩვენი ოფისისკენო და მეც არ დავაყოვნე და წამოვედი ოფისისკენ. სულ ვიყავით 6 თუ 7 კაცი, მოუძღვებოდა მათ გუბერნატორის მოადგილეც, მოუძღვებოდა საკრებულოს თავმჯდომარე რაიონის ქალაქის. ისინი კადრებშიც ჩანან ჩვენს დიახ, ჩანან კადრებში და მოუწოდებდნენ იქაურ ესე იგი ზონდერ ჯგუფებს, თავიანთ ზონდერ ჯგუფებს, რომ დაერბიათ ჩვენი ოფისი, დაერბიათ ანინა დარიშვილის ოფისი და ფაქტი სახეზეა, რომ რა შედეგის მიღწევა სურდათ ამის და ანინა დარიშვილის ოფისი და ანინა დარიშვილზე თავდასხმით ან თქვენზე თავდასხმით რა გადაიფიქრებთ და აღარ წამოხვიდოდით თბილისში აქციაზე თუ ვერ გავიგე აი რა დღის წესრიგი აქვს თუ არ ვიცი პირიქით მე გეტყვით ეს არის უნიათო ხელისუფლება არაფრის გამკეთებელი არ იციან რა ქნან უცოდინრები არიან გაუნათლებლებიც არიან შეგროვილი ჯგუფი არის რაღაც მე ვერ გავიგე რა უნდათ რა მიმართულებით მიდიან ვითომ იძახიან რომ ევროპისკენ მივდივართ, აქით რუსეთისკენ იქაჩებიან, რას ჯანდაბა მე აი ვერ გავიგე. აი სიმართლე გითხრათ, მე ვერანაირად ვერ გავიგე ვერაფერი. კი ბატონო, აი შევთ რა ვიცი, ჩვენ თუ რამე გავიგეთ, მოგიყვებით. ბატონო ლევან, თქვენ იცით კონკრეტულად თქვენ ის ადამიანი ხართ, რომელთაც ფიზიკურად შეგეხნენ, მე როგორც ვიცი, ჩან ხართ კიდეც ერთ-ერთ კადრში, სადაც თავს იწმენთ თუ სწორად მახსოვს, თუ აპირებთ რომ უჩივლოთ იმ ადამიანებს კონკრეტულად სამართლებრივი ზომების მიღებას თუ აპირებთ, იმიტომ რომ იქ ორგანიზატორები ვინც არიან, კარგად ჩანს კადრებში, ეს არის გუბერნატორის მოადგილე, ეს არის საკრებულოს თავმჯდომარე, თუ აპირებთ სამართლებრივი ნაბიჯების გადადგმას. ჩვენ მივმართეთ პოლიციას, დაურეკეთ, 112-ში დაურეკეთ, მოვიდნენ კრიმინალისტიკები, აიღეს ანაბეჭდები, ქვები, იქ ჯოხები, მაგრამ კაცის შვილი არ დაუკითხივართ, არც დაუბარები ვართ. არც ისინი არიან დაბარებულები, არც ჯარიმა, არა აბსოლუტურად. პოლიცია ამ საკითხით დაკავებული ნახდად არ არის. კი ბატონო, და ბოლოს, როგორც ვიცი, ეს თქვენი გარკვეული დარბევა უკავშირდება თქვენს მიერ 21 მარტისთვის გაწეულ აქტივობებს, მე როგორც ხდები ხალხის მობილიზებას. მე მინდა პატარა ისეთი გამორჩო და გითხრათ, რომ 21 მარტს ძალიან ბევრი ხალხი წამოვა სამეგრელოდან. ძალიან ბევრი ხალხი წამოვა ზუგდიდიდან. ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. რამდენ ადამიანს ელოდებით დაახლოებით, ხო არ დაგიანგარიშებია? ძალიან ბევრს, 5000-ზე მეტ ადამიანს ელოდებით ზუგდიდიდან, სამეგრელოდან. დიახ, მეც ელოდებით. და იცით რა შეასაქმე, ხალხი განაწყენებულია. ეკონომიკა არის 0. განაკლიაში, რაც ჩვენ გავაკეთეთ, მე მინდა 9 წლიან რეჟიმს რომ ლაპარაკობენ, იმის მინდა რომ ხაზი გავუსვა. მე მთელი ჩემი ის წლების განმავლობაში, როდესაც მე მუშაობდი საკრებულოში, ჩვენ დღე და ღამე ვათენებდით და ვასწორებდით იმ შრომაში, რომ აგვეშენებია ანაკლია, აგვეშენებია განმუხური, აგვეშენებია ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები გაგვეხორციელებია, რომელსაც საქართველოს წინსვლა ერქვა. დღესდღეობით თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთი ადამიანი
სანაკლიაში არ არის ჩამოსული. არც ერთი ხელისუფალი, არც აინტერესებს. ნუ ბიძინანი მაშინ ხო განაცხადა, რომ ანაკლია თუ ლაზიკა, მან არც კი იცის სად არის ეს ანაკლია და ლაზიკა. არა, თუმცა ანაკლიის სპორტზე საუბრობს. ნუ სპორტი არ იქნება, მე გარწმუნებ თქვენ და გეუბნებით, მე მეუბნები ქართულ მოსახლეობას. ანაკლიის სპორტი არ იქნება. იმიტომ რომ მათ ეს არ აინტერესებს. ეს არის უბრალო პიარი, მე ჩამომბრძანდი და ნახეთ, იქ არაფერი არ მიმდინარეობს. არაფერს არ აკეთებენ, არავის არ აინტერესებს. საერთოდ ამ ხელისუფლებას არც სამეგრელო აინტერესებს. საქართველოს არ აინტერესებს, ახლა ანაკლიის სპორტი აში და კი ბატონო, საკუთარი თავები ხო აინტერესებთ, ან თუ ხელისუფლებაში ყოფნა უნდათ, ალბათ რაღაც უნდა გააკეთონ იმისთვისაც, რომ კამები ძალიან მალე გასცემს მოსახლეობა პასუხს. ძალიან მალე არჩევნების პერიოდი ძალიან მალე დადგება და მოსახლეობა გასცემს მათ პასუხს და სამეგრელო გასცემს მათ პასუხს. სულ დიდი გასცემს მას პასუხს. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ლევან იმისთვის რომ თეორემაში იღებდით მონაწილეობას. დიდი იმედი მაქვს რომ თქვენი თქვათ ამ შემთხვევაში ვინც თქვენ ფიზიკური შეურაცხყოფა მოგაყენათ ამ შემთხვევაში ვთქვათ გამოვლენილი იქნება და დიახ, მეორეჯერ ნახდათ არ ვაპირებთ ლოყის შეშვერას ამაზე გვერდები არ აუდგეთ, ახლა მომგვივარდნენ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ უკვე ეყოფათ და არაფერს არ ვაპირებთ. ჩვენ ვართ მშვიდობიანი პარტია, ჩვენ ყოველთვის მშენებლობისკენ და ამშენებლობის მომხრე ვიყავით, რომელსაც ჯორჯორობით ვერაფერს ვერ ხედავთ ამადგან, მაგრამ ახლა რომ მოგვივარდნენ ისე და ისე შეურაცხყოფას, სიმართლე გითხრათ. კი ბატონო, იმიტომ რომ იქ ისინი საუბრობდნენ იმაზე, რომ თქვენ რაღაცა მობილიზებას ახდენთ, ყოფილი პოლიციელების და თქვათ რაღაცა პროვოკაციებს გეგმავთ. ეს არის აბსურდი. არავით არის ყოფილი პოლიციელის მობილიზება, მას ჩვენ ვეყოფით. იმდენი ვართ ნაციონალური მოძრაობის მომხრეები და ნაციონალური მოძრაობის პარტია, ჩვენ ვეყოფით, მაგრამ არავით არის მობილიზება არ გვინდა არც ერთი ყოფილი პოლიციელების. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ლევან. მადლობ თქვენ. წარმატებებს გისურვებთ. დაუბრუნდები სტუდიაში, სიმონ, ვიცი რომ ხა უშუალოდ როგორც მოქალაქეს გეკითხები, რიგით მოქალაქეს და არა პირველს, რა შთაბეჭდილება დაგრჩა, როდესაც ამ ყველაფერს უყურებდი, იმიტომ რომ თუ გახსენდება ისეთი შემთხვევა, როდი რა პერიოდიდან გახსენდება, უბრალოდ, როდესაც ხელისუფლების მიერ ხელისუფლება ოპოზიციას უტარებს მიტინგებს და მე შევარდება ხოლმე მათ ოფისებში და კრაუნზე ჯოხებს იქნებს. თუ გახსენდება ესეთი შემთხვევები. კი, იყო ესეთი შემთხვევები, მაგალითად რესპუბლიკურ პარტიას მიუვარდნენ ახალგაზრდა აქტივისტები ნაციონალური მოძრაობის და იყო წემატყება პარტიის ოფისში დაახლოებით 5 წლის წინ, მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ განვითარდეთ, ეს არ უნდა იყოს წესი ხო ცხოვრების და ეს თქვა პარტიული მუშაობის წესი. მე როცა ამ დღეებში ფიქრობდი ამ თემაზე, ორი რამ გამახსენდა. ერთი გუშინ ვიყავი კონფერენციაზე, სადაც მოსწავლეები ერთმანეთს ძალიან აგრესიულად მიმართავდნენ, სადაც ისინი იბრძოდნენ ერთმანეთის წინააღმდეგ, რომ სხვა მოსწავლეს არ ეჩვენებინა საკუთარი თავი საუკეთესო მხრით და მე ვფიქრობდი, რომ ეს ალბათ არის რაღაც ძალადობრივი გარემოს. რა კონფერენცია იყო? ეს იყო ჩვეულებრივი კონფერენცია საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, სადაც მოსწავლეები წარადგენენ საკუთარ ნაშრომებს, რაღაც ექსპერიმენტების შესახებ და მე სხვა ყველა დანარჩენი ცდილობდა რომ ეჩვენებინა რა ცუდები არიან ისინი, ვინც პრეზენტაციას აკეთებენ, რომ მათ არ აქვთ კითხვებზე პასუხები, რაღაც გამორჩათ და ასე შემდეგ. და ეს არის ზოგადი ფონი, ჩემი აზრით, რასაც ხელს უწყობს ანუ პოლიტიკაც, საზოგადოების დამოკიდებულება პოლიტიკის მიმართ, სკოლების მიმართ, სადაც ითვლება რომ შენ უნდა გაიმარჯო სხვაზე აუცილებლად იმისთვის რომ საკუთარი თავი აჩვენო საუკეთესო მხრივით. და მეორე შემთხვევა გამახსენდა, როდესაც რამდენიმე თვის წინ მოსწავლეებს ერთ-ერთ სოფელში უნდათ საკუთარ სკოლაში გაემართათ გამოფენა ფოტოგრაფიის, რომელიც ფოტოები გადაიღეს და უნდათ საკუთარ სკოლაში ამ გამოფენის ჩატარება და იმისთვის რომ სკოლაში ჩაეტარებინათ გამოფენა დირექტორმა კითხა რესურსცენტრმა თქვა რომ სამინისტრომ მომწეს უფლება რომ თქვენ მოგცეთ უფლება რომ ჩაატაროთ ეს გამოფენა. დაუკავშირდით სამინისტროში თანამშრომლების ნაწილმა თქვეს რომ აი ჩვენ ვერ ვეტყვით ამისი უფლება აქვს მხოლოდ ერთ ადამიანს რეგიონული დეპარტამენტის უფროს და ეხლა არის შაბათი თუ კვირა ის სამსახურში არ არის და ამას ვერ შეძლებს. და ამის ფონზე ვხედავთ რას რომ ძალიან სწრაფად ახერხებს მთელი ეს სისტემა მობილიზებას იმისთვის რომ რაღაც პოლიტიკური აგიტაციისთვის შეკრიბოს მოსწავლეები. ანუ ეს არის ჩემი აზრით ძალიან დიდი შეცდომა, როდესაც სასკოლო რესურსებს ხარჯავთ არა იმისთვის რომ მართლა რაღაც ღირებულებები განუვითაროთ მოსწავლეებს, რაღაც ვასწავლოთ მათ ერთმანეთთან ურთიერთობა, არამედ
ვასწავლით მათ სიზულვილს სხვების მიმართ. ეხლა რაც შეეხება იმას, ეს ბავშვები იქნებიან თუ ამორჩევლები, უფროს კლასელები, რამდენიმე წელიწადში იქნებიან ამორჩევლები, 18 წლის ამთავრებს დღეს მოსწავლეს სკოლას, ხო? ანუ ისინი დღეს მე-12 კლასელები დღეს წარიან ამორჩევლები უკვე და იო, ბატონგელა თქვენს უკავშირებთ იმას, რომ ასე უცებ რაღაცა ესეთ არაპოპულარული და რომ ფაქტია, რომ დღეს აი რასაც უყურებდი, ახლა ცხადეთ ჩემი გარემოცვით მსჯელობა თუნდაც ჩემი Facebook-ზე არა ჩემი პოლიტიკური თანამოაზრეებით ნაზრევით მსჯელობაც არასწორია, მაგრამ დღეს თავისუფლება შემექმნა, რომ ის ადამიანებიც კი, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის ძალიან ესეთი კაფეო კრიტიკოსები იყვნენ და მკაცრი კრიტიკოსები იყვნენ, დღეს ძალიან გმობდნენ ოცნებას, აი იმის გამო, რაც ზუგდიდში მოხდა, რაც ანინა დარეიშვილის ამ თავისუფლების და მხარდაჭერის ცენტრში მოხდა, სკოლებთან მიმართებით, და ისეთ რაღაცა საყოველთაო კონსენსუსი იყო იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება ცუდია. რას უკავშირებთ? რატომ ჩადის ამას ხელისუფლება? მოგახსენებთ, ერთ-ერთი შეიძლება თქვათ, რომ მეც ვარ იმ ადამიანთა შორის, რომელიც რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობის ოპონენტი ვიყავი და დღესაც ვარ, მაგრამ იგივე ქმედებებს რა თქმა უნდა მეც არ მივესალმები და არ მომწონს რა იცით, რომ ფონი, აი რაც ბატონმა სიმონმა ახსენა, ძალადობრივი ფონი, რომელიც სამწუხაროდ პოლიტიკაში და ზოგადად საზოგადოებაში არის დამკვიდრებული, რატომღაც ამ ადამიანებს გონიათ არა ის და საზოგადოების გარკვეულ საკმაოდ დიდ ნაწილს, რომ თვითონ წარმოაჩინოს თავისი უპირატესობა, არამედ ის რომ სხვისი უარესობა წარმოაჩინოს, აი ეს არის თითქოს სხვისი დამდაბლებით თვითონ ამაღლდება და ძალადობრივი ეს არ არის გაცნობიერებული, რომ იგივე ნაციონალური მოძრაობის დროსაც, როდესაც ეს ძალადობის კულტივირება ხდებოდა, ძალადობის ობიექტი უფრო მეტ სიმპათიას იწვევდა. დღესაც იგივეა, აი მაგალითად, მართლაც შეიძლება ზოგი ნეიტრალურად იყოს განწყობილი, ზოგი საწინააღმდეგო ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ დღეს თუ როცა ის ჩნდება ძალადობის ობიექტად, ძალაუნებურად, გინდა თუ არ გინდა, მისი დაცვის ის გიჩნდება სურვილი. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ეს დიდი შეცდომაა ამ ხელისუფლების, ისევე როგორც იმ ანუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც ძალიან დიდ შეცდომად მიმაჩნია, როდესაც აი იმას არ აღიარებენ, მაგალითად, როდესაც თავიანთი მმართველობის დროს იგივე მეთოდებით მოქმედებდნენ, შეიძლება რაღაცა სხვა მიმართულებით, მაგრამ მეთოდები ძალიან ხშირ შემთხვევაში იგივე იყო და აი კონკრეტულად შემიძლია გითხრათ, მაგალითად აი გიგი უგულავას 99-თვიანი პატიმრობა ხელოვნურად გაგზელდა და ყველა ხედავთ, რომ ამას აქვს პოლიტიკური ქვეტექსტი, ის რომ არ გამოვიდეს, მაგრამ ეს კანონი და ეს წესი, ეს კონსტიტუციაც იმ დროს მოქმედებდა და იმ დროს დამკვიდრდა. რა მნიშვნელობაა გიგი უგულავა იქნება? რომელი პოლიტიკური მოღვაწის მიმართ იქნება? ჩვენ ნუ ვაქცევთ ყურადღებას. პოლიტიკოსია მარტო ადამიანი, რიგითი ადამიანი არ არის ადამიანი. არა, ეთანხმებით, ამ პოლიტიკური დევნისგან სასაზღვრო. არა, მრავალი ადამიანი, ახლა მე პატიმრებთან მაქვს საქმე და არაერთი შემთხვევა იყო ანალოგიური, როდესაც 9-თვიანი გადიოდა და ახალი წაუყენეს ბრალი, იმიტომ რომ გაეგრძელებინათ ხელოვნება. პოლიტიკურ მოტივს არის ამ შემთხვევაში. არა, ამ შემთხვევაში ლაპარაკია კონსტიტუციური ნორმა ერღვევა. კონსტიტუციური ნორმა პოლიტიკოსის მიმართ დაერღვა თუ რიგითი ადამიანის მიმართ. როდესაც ის ადამიანები გამოდიან, რომლებიც მაშინ არ აპროტესტებდნენ ამასთან. რამდენი იყო ასეთი შემთხვევა? ხო არ გახსენდება? შემთხვევა იყო, პირადად მეც მქონე. არა, სტატისტიკა არ მაქვს, ახლა ყველა შემთხვევა არ ვიცი, მაგრამ თქვენთან შემოსული საქმეების სტატისტიკა. მე 3-4 შემთხვევა მარტო მე ვიცი და ეს დამკვიდრებული პრაქტიკა იყო და რა თქმა უნდა ჩვენ მაშინაც ვაპროტესტებდით. იგივე როდესაც ლაპარაკია იმაზე, აი თქვენც ახსენეთ, წეღა რომ აი სულ რაღაცა 17 კაცი იყო და თითქოს ეს დამკვიდრებული არ იყო ციხეში წამებები. ეს მე ძალიან კარგად ვიცი, როდესაც თითოეული პატიმარი ესე ჩურჩულით მიყვებოდა ამბებს და მე ვწერდი ზუსტად 1 წლის ადრე. ბატონო გელა, 17 ადამიანი ამ შემთხვევაში ის იყო ბრალდებული იყო, რომელზეც ნახევარი ფაქტობრივად ეგ არის ძალიან ცუდი. კი, მესმის, ხო და მაგრამ ეს რომ დამკვიდრებული იყო, ამას აღიარება უნდა. თვითონ სააკაშვილმა თქვა, რომ ეს სისტემის კრახი იყო. ბატონო გელა, ის სააკაშვილი რომ ცუდი იყო, ამაზე ხო ბევრი გილაპარაკია, არა, მაგაზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკია, რომ აი თითქოს ის არის, რა ქვია, ბედუკაძე იყო და იგივე ბედუკაძესთან დაკავშირებით უამრავ პატიმრით მათთან მქონია საუბარი, რომლებიც
თავიანთ ხსნელად მიიჩნევდნენ ამ რიგითი პატიმრება სულ არ იცნობდნენ. მიქო კონკრეტული ფაქტია, სადაც ბედუკაძე აუპატიურებს ცოცხით კონკრეტული ფაქტი გონება შეფარდებას გეტყვით. დაახლოებით 95-97% იყო ის, რომელიც ემადლიერებოდა, მე შემხოდრიან ისეთები, რომლებიც ამბობდნენ, რომ მე მაგალითად ბედუკაძეს უწამებია. ესეთიც ყოფილა, მაგრამ ის რომ ეს ყველაფერი ბედუკაძეს დავაბრალოთ და არ იყო ეს სისტემა. არა, როგორ არა, ეს არის ის რომ ბედუკაძეს იმას ვაბრალებთ, რაც დავინახეთ, ხო? თქვენ ხო ამბობთ, რომ უწამებია ხათიმრები. უნდა იჯდეს თუ არა ციხეში? უნდა იჯდეს თუ არა ბედუკაძე ციხეში? ყველა დამნაშავე უნდა იჯდეს ციხეში. ხო, ამაზე ვსაუბრობთ, რომ იმაზე არ მომობთ, რომ ბედუკაძე ერთადერთი იყო. იმაზე რომ ეს სისტემა კი არ ყოფილა, ბედუკაძემ დადგა რაღაც სცენები და მიხსენები არანაირი სისტემა. მე ვამბობ, ნაციონალური მოძრაობა. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ რატომ ამართავთ? ნაციონალური მოძრაობა საუბრობს იმაზე, მე არა ვარ ნაციონალური. ხო, გასაგებია, მაგრამ თქვენ მისი მომხრე ხო ხართ? გასაგებია, ხო, ოცნებას მირჩევნია მოდი ეს. აქედან გამომდინარე, ვამბობ, რომ ეს არის მათი შეცდომა, რომ მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილმა თქვა პირდაპირ, ეს იყო კრახი, სისტემის კრახი და სწორია. მაგრამ, როდესაც თქვა 1 წლის წინ ამ კადრების გამჟღავნებოდა, პირადად მევწერდი, ორი გვერდი იყო ერთ-ერთ გაზეთში, მოგზაურობა ჯოჯოხეთში, სადაც სათაური ესეთი ქონდა, სადაც ყველა დეტალი იყო აღწერილი, მე რაც გამოჩნდა, მაგრამ არავინ არ აქცევდა ამას ყურადღებას და აი მე იმის თქმა მინდა რომ ძალადობრივი ფონი მხოლოდ მაშინ იქნება აღმოფხრილი თუ ჩვენ ამას ისევ იმისთვის კი არ გამოვიყენებთ რომ ჩვენი სასარგებლოდ რაღაც დივიდენდები მივიღოთ. არამედ ზოგადად ვებრძოლოთ ძალადობრივ ფონს, ზოგადად ვებრძოლოთ პოლიტიკაში ბავშვების თუ სხვების გამოყენებას, კომუნისტურ პროპაგანდას და ასე შემდეგ. ერთნაირი მიდგომა გქონდეს. ერთი მხარის დანაშაულების მიმართაც და მეორე მხარის. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ერთ მხარეს ამართლებენ და იგივე ქმედებისთვის მეორეს ამტყუნებენ, აი ეს იწვევს არადამაჯერებლობას. და ვინ ამართლებდნენ ციხეში? ვინ ამართლებდა ციხეში წამებას? კიდევ ამბობ, დღესაც გამოდიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ამბობენ, რომ ციხეში წამებები იყო ცალკეული შემთხვევები და არა სისტემა. აი ეს არის მათი შეცდომა. მათი უნდა გაემიჯნონ იმ ადამიანებს, ვინც მეორე ამბავია, რომ ის 17 კაცი იყო თუ რაღაც, რა თქმა უნდა, ყველა უნდა დასჯილიყო და ეს მართლაც ამ ხელისუფლების უნიათობის ბრალია, რომ ეს ვერ მოახერხეს ან არ მოახერხეს. მე იმასაც ვამბობდი, რომ ის კადრები თუნდაც რაც იყო და ის სადღაც რო აღმოაჩინეს სკივრებში თუ კასრებში. ხო, ეს კადრებიც რა თქმა უნდა სახის დაფარვით და ხმის შეცვლით უნდა იყოფილიყო ნაჩვენები და რეალურად უნდა ყოფილიყო ეს სისტემა მთლიანად გამომჟღავნებული, მაგრამ არ მოხდა. კი ბატონო, მე რა მინდა იცით ბატონო გელა, ანუ რას დააკვირდეთ, რომ ჩვენ 3 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში აღარ არის. და როდესაც ქართული ოცნების მხარდამჭერებს ვეპატიჟები ხოლმე გადაცემაში და 3 წელია გასული, მათ ურჩევნიათ ხოლმე, რომ აი 9 წელზე ილაპარაკონ, ოღონდ ამასა და ასე რთულადაა საქმე, აი ეგ მინდა, რომ თუ იმ 9 წელზე არ ელაპარაკეთ, ისე ხელისუფლების გამომართლებელ არგუმენტებს ვეპოვლობთ. მე ხელისუფლების გამომართლებელი დღეს ერთი სიტყვაც არ მithქვა. ხო და მაგას ვამბობ, ანუ ერთნაირი საზომით. ზუსტად მაგას ვამბობ, რომ როდესაც ხელისუფლებას ვერ ამართლებენ ხოლმე, მე იწყებენ ხოლმე 9 წელზე ლაპარაკს და ბიჭო, გავიდა ის 9 წელი, 3 წელი გავიდა იმ 9 წლის გასulis მერე კიდე და რაღაცნაირად წინაც ხონდა გავიხედე. ეს არის რომ ის ადამიანები ამუნათებენ ხელისუფლებას ისეთ რაღაცებში, რასაც თვითონ იგივე ჩადიოდნენ ამაშია საქმე. ან როგორც ანუ პოლიტიკური პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ, ერთი პოლიტიკური ძალა, რომელმაც წააგო არჩევნები დაშვებული შეცდომების გამო და წავიდა ხელისუფლებიდან და მოვიდა მეორე ძალა, იმ პოლიტიკურ ძალას არ აქვს უფლება რომ ილაპარაკოს იმ შეცდომებზე, რასაც ახალი ხელისუფლება უშვებს, იმიტომ რომ თვითონაც დაუშვია შეცდომები. მხოლოდ მას შემდეგ აქვს ამის უფლება, როდესაც ის თავის შეცდომებს აღიარებს. ანუ და ეს აღიარება როგორი წარმოგიდგენიათ, რამე რიტუალი უნდა ჩაატარონ ერთად თუ სიტყვიერად უნდა აღიარონ. სიტყვიერად ვინ არა ვის არ უღიარებია ბატონო გელა რომ ციხეში წამება არ იყო კარგი და შეცდომა იყო. შეცდომა არა. ეს იყო ამას არ აღიარებენ რომ ეს იყო სისტემა. ამას ამბობენ რომ ეს იყო რაღაცა ცალკეული პიროვნებების გადაცდომები, რომლებიც ჩვენ გაგვეპარა. ამას ამბობენ ესე? ვინ ამბობს კონკრეტულად დამისახელეთ წყარო? მაგალითად აი გიგა ბოკერიას განცხადება როგორი იყო ამასთან დაკავშირებით ციხის კადრების შემდეგ ხო არ გახსენდება? ციხის კადრების შემდეგ კიდევ მიხეილ სააკაშვილმა თვითონ თქვა რომ ეს იყო სისტემის კრახი. მაგრამ იმის შემდეგ რაც ყოველთვის, როდესაც ხდება ამ თემაზე საუბარი, ყოველთვის არის ის, რომ კი
ანუ საგაშუა თქვა რომ ეს იყო სისტემის კრახი, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი რაღაცა რიტუალური აღიარება უნდა მოეწყოთ. არა, რიტუალური არ არის საქმე. აქ ლაპარაკია, როდესაც ამ საკითხს შეეხებიან, ყოველთვის ამის შემდეგ ამბობენ, რომ აიცეთ ეს კრახი რატომ. კი ბატონო, მოდით ახლა ესე გავაკეთოთ, ჩვენ გავიდეთ სარეკლამო ჭრაზე და დავბრუნდეთ, გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი, აუცილებლად მინდა გიგის ბრალზეც ვისაუბროთ და მისი ადვოკატი და ასევე გოგა ონიანი დაგვემატება, ჩაგვერთვება ჩვენ ნიუსრუმიდან. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, არ გადართოთ ძალიან მალე იგივე შემადგენლობით დავბრუნდები. Reach out and touch faith.